მარიტა მეფარიშვილის გარდაცვალების საქმე 3 წლით პატიმრობა მიესაჯა თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის ყოფილ უფროსს. გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანეს მასთან ერთად ბრალდებული ექსპერტის მიმართაც. სხდომის დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს ბელა ზაქაიძე. ბელა, გისმენთ. დიახ, მერიის ყოფილი მაღალჩინოსნის გიგა გიგაშვილის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენის გამოცხადებას დარბაზში ხმაური მოჰყვა მისი ახლობლები და ოჯახის წევრები საკმაოდ ემოციურები იყვნენ სამწლიანი პატიმრობის განაჩენის გამოცხადების მიმართ, ასევე განაჩენის გამოცხადებას ვახტანგ ლონდარიძის მიმართაც მოჰყვა ხმაური მისი ოჯახის წევრების მხრიდან. ვახტანგ ლონდარიძეს წელიწადით და 6 თვით პატიმრობა მიესაჯა, გიგა გიგაშვილს კი 3 წლიანი პატიმრობა, ორივე მათგანი მოსამართლემ დამნაშავედ ცნო მერიის ყოფილ მაღალჩინოსანს სამსახურებრივ გულგრილობაში დაედო მსჯავრი, მასთან ერთად დაკავებულ ექსპერტს ვახტანგ ლონდარიძეს კი ყალბი ექსპერტიზის დასკვნის დამზადება გამოყენების ბრალდებით. ადვოკატებმა ამ განაჩენს უკანონო უწოდეს და განაცხადეს, რომ საქმეში გამამტყუნებელი განაჩენისთვის არანაირი მტკიცებულება არ არსებობდა და რაც შეეხება პროკურატურის პოზიციას, როგორც პროკურორმა განაცხადა, მოსამართლის ეს განაჩენი არის საფუძვლიანი, რადგან არაერთი მტკიცებულება იყო გამოძიებაში. გიგაშვილის ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 342 მუხლის მეორე ნაწილის გათვალისწინებული დანაშაული ჩადენისათვის და სასჯელის სახით და ზემოთ განესაზღვროს თავისუფლების საფუძველზე 3 წლის ვადით. გიგა გიგაშვილის სასჯელის მოხდის სხვადასხვა დაიწყო საქართველოს კონკრეტულად ვახტანგ ლონდარიძეს ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 372 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაული ჩადენისათვის და სასჯელის სახით და ზემოთ განესაზღვროს თავისუფლების საფუძველზე და 1 წლის და 6 თვის ვადით. დაეკისრა 250,000 ლარიანი ჯარიმა სასჯელად, არის უკანონო განაჩენი, ვინაიდან ის დოკუმენტები, რომლის ყალბი დოკუმენტების გამოყენებას ცდილობდნენ შეპს Green Service Plus არ არსებობს, არის გაუგონარი უსამართლობა. ჩვენ გვქონდა იმედი, რომ ელემენტარულ სამართლიანობას გამოავლენ და სასამართლო სამწუხაროდ მან ელემენტარული ტესტიც კი ვერ ჩააბარა სამართლიანი სასამართლოში და ბუნებრივია ყველა სამართლებრივ მექანიზმს გამოვიყენებთ იმისათვის, რომ დარღვევული უფლებები იყოს აღდგენილი. რა თქმა უნდა, განაჩენი არის მკაცრი, ვაპირებთ გასაჩივრებას და რაც შეეხება ვახტანგ ლონდარიძეს ნაწილში პირდაპირ ვიტყვი, რომ ის არ ველოდით ასეთ მკაც განაჩენს. ლონდარიძის ნაწილში შესაძლებელია და აღიარებდა კიდეც, მაგრამ რაც შეეხება შეპს ექსპერტიზა დიზაინის ნაწილში განაჩენი არის უკანონო. სასამართლო დაეყრდნო ჩვენს მიერ მოპოვებულ წარდგენილ და სასამართლოში გამოკვლეულ მტკიცებულებათა ერთობლიობას. ეს იყო რა თქმა უნდა მოწმეების მიერ მოწოდებული ინფორმაციები, რაც მათ ჩვენებების სახით დააფიქსირეს სასამართლო პროცესზე. ასევე რა თქმა უნდა მთავარი მტკიცებულება ერთ-ერთი ეს არის საინჟინრო ექსპერტიზის დასკვნა. ერთობლიობაში ადასტურებდნენ თითოეული პირის ბრალოლობას, რაც სასამართლომაც გაიზიარა. გარდა ორი ბრალდებულის მიმართ გამოტანილი განაჩენისა, მოსამართლემ იურიდიული პირებიც გაამტყუნა. ამ საქმეში 3 იურიდიული პირების მიმართ იყო ბრალი წაყენებული კომპანიების მიმართ. Green Service 250,000 ლარიანი ჯარიმა სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ დააკისრა, მშენებლობა ექსპერტიზა დიზაინს 100,000 ლარიანი ჯარიმა, ხოლო იმ კომპანიას, რომელმაც პროექტის ექსპერტიზა ჩაატარა, 50,000 ლარიანი ჯარიმა და როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, ადვოკატები აპირებენ ამ განაჩენის გასაჩივრებას. მადლობა ბელა ზაქაიძე სასამართლოდან ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში.